ყოლაც მინდა ოზეციურო დედოფალო ღვთის შობალო ქალწულო, ყოლად მოწყალეო დედაო, შენ დამომათ მოლტოლვილთაო, და იცევ და აცხოვნე შვილნი ჩემნი, საფაროასა ქვეშე შენსა, ვამბობთ შვილების სახელებს, ყოველნი ყრმანი ჩვილნი და დედათა წიახთა შინამყოფნი. დაიფარენ ისინი წმიდითა საფარველთა შენითა, მიმადლე მათ შიში ღვთისა და მორჩილება მშობელთა მათთა, ევედრე უფალსა ჩვენსა იესო ქრისტეს და ძესა შენსა, რათა მიმადლოს მათ ყოველი სარგებელი სულის ცხოვნებისათვის. შეგვედრებს მათ შვილების სახელები. შენი წმიდა დედობრივი მფარველობის ქვეშ, რამთუ შენ ხარ ღვთაებრივი საფარველი მონათა და მხევალთა შენთა, დიდება მამასა და ძესა და წმიდასა სულსა, აც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე, ამინ. ტყვეთა განმანთავისუფლებელო და გლახაკთა ხელის აღმყრობელო, სნეულთა მკურნალო და მეფეთა უძლეველო წინამბრძოლო, ღვაწლით შემოსილო დიდო მოწამეო გიორგი, ევედრე ქრისტეს აღმერთსა შეწყალებად სულთა ჩვენთათვის, ამინ. უფალო, დიდება შენდა, ღმერთო, გამთლიანე და გადაარჩინე საქართველოს.